რუსეთის ადგილობრივ და რეგიონულ ხელისუფლებათა კონგრესის წარმომადგენლები მიიღო რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილემაც. მხარეებმა რეგიონის ფინანსური და ინსტიტუციური დამოუკიდებლობის ზრდის, მათ შორის არსებული ეკონომიკური უთანასწორობის შემცირებისა და სხვა აქტუალურ საკითხებზე იმსჯელეს. ჩვენთან ჩამოსული არის ევროპის საბჭოს ადგილობრივ და რეგიონულ ხელისუფლებათა კონგრესის დელეგაცია, რომელიც ატარებს მონიტორინგს. მათ ჰქონდათ შეხვედრები ექსპერტებთან, მუნიციპალიტეტებთან, სამინისტროს სხვადასხვა წარმომადგენლებთან და ჩემთან იყო შემაჯამებელი შეხვედრა, რომლის საფუძველზეც ისინი შეიმუშავებენ დამატებით რეკომენდაციებს, რომელსაც 2-4 თვის შემდგომ გამოგიგზავნიან იმ რეფორმებთან მიმართებაში, რომელიც თვითმმართველობის სფეროში ხორციელდება. We've had some very constructive discussions today. ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილესთან ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა გვქონდა. დისკუსიის შემდეგ დავბრუნდებით სტრასბურგში. ვიმედოვნებთ, რომ თებერვალში უკვე ჩამოვალთ იმ გზამკვლევით, რომელშიც ასახული იქნება პროგრესის ის მომდევნო ეტაპები, რომელიც ჩვენ და სასიხარულოდ დავინახეთ მთლიანად საქართველოში.